დაიკავეშენ. ოკეი, მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ მე და დათუნა ცოტა განსხვავებულ თამაშს და თამაშს გვია balance ice cube, ანუ ესე რაღაც დააბალანსე ყინულის კუბიო. ხო და სანამ თამაშს დავიწყებთ, ერთი პატარა თხოვნა მაქვს, არავინ არ გაატაროთ. აუცილებლად გადადეთ აღწერაში მოცემულ ლეისის საიტის ლინკზე, გაიარეთ ავტორიზაცია Facebook-ით, შემდეგ დაბრუნდით გალერეაში და დალაიქეთ ტიკო გავაშერიშვილის ფოტო. ეხლა კი დავიწყეთ, აი ეს მეკობრი არ უნდა ჩაგვივარდეს, ესე იგი და ნემელა ჩავტეხოთ. ეს მომენტი. ამით ესე იგი გავიგებთ მინ რას ჩატეხავს, ანუ თეთრი კუბი, ცისფერი კუბი და ამაზე ორივეს ჩავტეხავთ და ამაზე არც ერთს. ასე რომ წავიდეთ, გავიწყალეთ და პირველი შეხარ. აჰა, ლურჯი ჩატეხე ერთი. ორი. ლურჯი უნდა ჩატეხო ერთი ჩარი. რომელი ნიშანია? ხო და ერთია. კარონები ერთი ძალი, მე ორია. ერთზე რომ დაანონებ, ერთო ერთია. ერთი ლურჯი ჩატეხე, ლურჯი. ოპა, კაი. აჰა, მე ლურჯს ვიხავ. ოკეი. კანკალოდა. ეს ჯერია. მოიცა, კარგად დავადგენ. ოპა. თეთრი ერთი. Come on. დამერხა. ხო, მარტო ეს თამაში არ იქნება მეგობრებო, აი გვიდოს კიდე რაღაც რაღაცები და ყველაფერს ვითამაშებთ თეთრი ერთიც არის. ერთი თეთრი, ანუ ორი კი ჩამივარდება ეხლა, მაგრამ არ ჩამიგრევა მგონი. არ ჩავთი ჩამიგრევა ეს უკვე ხო ჩამიგრევა იმდრო. ეს ანუ ხება, მოძრება, კაი. ეს რო ჩავაგრიო, ეს ერთმანეთზე აწובה და არ ჩაინგრევა. აი, სხვა ჩამოგდება. აი, სხვა ორ ჩალი ვაი.
ეი, აქ დაგერხა. ლურჯი და დაგერხა. არა, გამოთქვა. მარცხნივა. შენი არის ხა ლურჯი ისე. დავაი, აი რომელს ჩაანგრევ. აქ და რო ჩაანგრიო, ჩაინგრევასო, ეს რო ჩაანგრიო, სუ ჩაინგრევა. მორჩა. კალი. ათი აჯმარია. არა, ეს ჯერ ერთი თამაში მოვჭით, 1-0-ია მეგიგებ. ესენი დავწიეთ ხა? ესენი დავწიეთ. მოკლედ, ამ თამაში რა ხდება ხა? ეხა ვიგებთ, თუმცა რაღაცნაირად შეგახსენოთ, მაგრამ მე აღწერაში ლინკი არის მეგობრებო, აი ყველას დაამთხოთ, არავინ არ გაატაროთ, გადადით აღწერაში მოცემულ ლინკზე, გაიარეთ Facebook-ით ავტორიზაცია, შემდეგ დაბრუნდით გალერეაში და დაალაიქეთ თიკო გავაშალიშვილის ფოტო. ეხა კი გავაგზავნოთ, გავაგზავნოთ. ეს ვაშენ მე ვარ. დავაი. ანუ გვერდზე აქვს ხვლის ჩასარჭო. ჩასარჭობები აქვს გვერდზე, აი აქ ხვლის ჩასარჭობები და რომელიღაც ჩასარჭოში თუ შევარჭოთ, აი ეს კაცი ამოხდება რა. და ეს კაცი თუ ამოხდება, წაგებული ის იქნება, ვისაც ამოხდება. ასე რომ დავიწყეთ, მოდი ჯერ. ჯერი რანი. კაიუნი. ჯერი რანი. შეიძლება შენ მინი შეიძლება რეალურად ისო გამოჩდეს. ჯერი არი ბიჭო. აჰა. ოკეი, სიტუაცია. სუკნე როლ წენაში. მზა, მეუბნება თუ კარა თუ არჭო. ყოველ რამდენი ადგილი გამოცვალა ჯიგა. ერთი თერთი ხო არის? ერთი თერთი შენაბული. შენ 7-19. ერთი თერთი, ეს ვითამაშოთ. შენ 7-19. დავაი, დაიწყე. ან მე დავიწყე. მე და მოიცა კაც დავაწყე, რომ ის გიყავი რომ გავიწყოთ სადაც შეგანაც ხდება. შო, ერთი რო შეაჭო აღარ გამოყო. შო? იოპ. ალა ფა. ოკეი. დავამოხტა. შო. გამიძლა. არა უშო. დავჭით. დაანები, დაანები. დავაი. არა მოხდა. არა მოხდა. სად, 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 სად. ესე ნიშნება. ოიცი, არა უშავს. დავჭი. გადავჭი. კარგად შედი. აა, კარგად ხარაც მოუკრო და გადმოდის. ესენიც კარგად დავაჭით. დავაი. ეს გადმოვარდა. სუ კარატო ვარჯობ. ფაბა ჯულია დინო ვაკეთო. ოკეი. აი ეგზამ თაში არ შევაჭო. ესენი და ოვარდება. ნუ თაში არ შევაჭო. ფაზე მო თაში. ჟემო თაში? ჟემო თა. აა. ო. შევაჭე. ო. ფიჩუეიშენ ვარდება. ერა ორე აი ამ ხტევა. ესეთ შენი რამდენი თამდენი? დავაგე. დავაგე ორჯერ, ხო? 2-1-ია. დავა ერთხელ ჩავარჭოთ ეს ეს დავაბზრიალოთ, რომ ვერ გავიგოთ სად არის ის. შო. ჩარჭე, ამას თამაშობ 3-ჯერ. ერთჯერ ჩარჭე. დავა ეგა. ნუ ჩარჭე. წავიდა. რიგიბობით ვარჭოთ, არა აქ მნიშვნელობა რამდენი გეკნება ერთად. 2-1 არის თამაში, მეკითხე. აი, 2-2-ია, ხო? ხო. ო, ეხლა უნდა გადავიდეთ ყველაზე მაგარ თამაშზე. ბოლოა! აი, რა გაქვს კონტროლი? არა, ეს ხელი ჯერ უნდა ჩაწია. არა. ხო. ისე. ისე. გაკიო? გაკიო? ხელი უყურე შეტაბაში. ოიტა. ივენი
ბოლო, просто ის ვერ ვიპოვეთ რა ქვია მაღაზიაში ვერსად ჩვენთან. აქ რო კრემს ასხავენ და მე რომ და მაგრამ გაღები გიაღოთ. უეჭვა. ხო და ეგ ვერ ვიპოვეთ და ბოლოს მოვიქეთ რომ ნაყინი გვეყიდა და ნაყინი დავადოთ აქ. ხო და ნენე. ნაყინი სტუდიაში. Окей, გამოვედით ესე იგი აქეთ. ეხა ჯეინას მითამაშებთ, ვინ დაიწყებს პირველი და აქ ვიდეოს ნაყინი კრემი არ არის, ნუ ვერ ვიშოვეთ, როგორც წერან გითხარით და ერთამდე მოდი. მოდი. ჯერი ვაკი. მე ვიწყებ ჩემი კრემი. მაგრამ ხო კიდე აქ რამდენჯერ დავატრიალებ თიმაზეც არის დამოკიდებული. ხო და ამის დასატრიალებელი არ ვიქნები ამ სათამაშოს და აი წერა რო თამაშობდი თიმ ice cubes იმის სატრიალო გამომრეთ ესე იგი თეთრი იქნება აი თეთრი ორი იქნება, ლურჯი იქნება 4 და ეს 6 და აი ეს take a rest ან დაისვენეო, ეს იქნება 1. ხო და რავი მედია მიხვდით ანუ რამ ეს ნომერი გადაწყვეტავს ფაქტში. რამდენჯერ დავატკალებ აი ამას? მეკა თეთრი და ლურჯი. დავატკალე. დავატკალე. ერთხელ. აი ხა პირველივე მომხდება ჩემი ბედის დათუნა ის დამჭირე, თორე გადადის და მე რა გამომხდე. ეგრე არა ძალიან მოწვე. პირველი მეზე. ა მეთქი. პირველი. გადავჭი. ა. შენც ერთი. მიდი. მიდი. შო! შო! დამბალე. ვაი ძმა, ძუდა დავწე. აურა 4 4 4 არა ეს არის 2 4 4-ია ეს 6 არა 4-ია ეს არის თეთრია 2 ლურჯი 4 და ეს 6 აა ოკეი დათუნა ეს დამიჭირე დანდელი 4 5 უეჭველი მომხდება ეს 1 იყო ეს 2 ეს 3 და Gotcha.
იმედი მაქვს მოგეწონათ ხალისეთ გაერთობოდით და არ დაგავიწყდეთ გადადით ლეისის საიტზე გაიერთ ავტორიზაცია Facebook-ით მე ბრუნდებით გალერეაში და ალაიქებთ ციკო გავაშელიშვილის ფოტოს